ფსალმუნი 21. დასასრულსა ფსალმუნი დავითისი. განკვირვებისაი. შენ უფალო გესავ. მომრცხვენებინ მე უგუნისამდე. სიმართლითა შენითა მიხსენ და განმარინე მე. მოყავ ჩემდა ყური შენი და ისწრაფე განრინებად ჩემდა. მეყავ მე ღმერთ მფარველ და სახლშესავედრებელ ცხოვრებად ჩემდა. რამე თუ განმაძლიერებელი ჩემი და შესავედრებელი ჩემი შენ ხარ და სახელისა შენისათვის მიცხვე მე და გამომზარდო მე და გამომიყვანო მე საფრთხისა ამისგან, რომელ დამირწყვეს მე, რამე თუ შენ ხარ მფარველი ჩემი უფალო და ხელთა შენთა შეხვედრო სული ჩემი. მიხსენ მე უფალო ღმერთო ჭეშმარიტებისაო, მოიზულენ შენ იგინი, რომელთა დაიცვიან ამაოება იცუდად. ხოლო მე უფალსა ვესავ, ვგალობდე და ვიხარებდე წყალობისა შენისა მიმართ, რამე თუ მოხედენ სიმდაბლესა ჩემსა და იხსენ ჭირთაგან სული ჩემი. და არა მიმეც მე ხელთა მტერთა ჩემთასა, დამიდგენ ფართოსა ფერხნი ჩემნი. მიწყალე მე უფალო, რამე თუ მჭირს მე, შეშფოთნა გულის წყრომითა თვალი ჩემი, სული ჩემი და მუცელი ჩემი. რამე თუ მოაკლდა სალმობით ცხოვრებაი ჩემი და წელიწადნი ჩემნი სულთქუმით, მოუძლურდა გლახაკებითა ძალი ჩემი და ძვალნი ჩემნი შეძრწუნდეს. ყოველთა მტერთა ჩემთაგან ვიქმენ მე საყვედრელ და მოძმეთა ჩემთაგან ფრიად და შიში მეცნიერთა ჩემთა, რომელთა მიხილიან მე გარე განივლტიად ჩემგან. დავივიწყე მე ვითარცა მკვდარი გულთაგან და ვიქმენი მე ვითარცა ჭურჭელი წმედული. რამე თუ მესმა მე ყვედრებაი მრავალთაი, რომელნი გარემო ის იყვნეს ჩემსა. რაჯამს შეკრბეს იგინი ერთმა მათ ჩემზე და მიიღებაი სულისა ჩემისაი იზრახეს. ხოლო მე უფალო შენ გესავ, თქუ შენ ხარ ღმერთი ჩემი და ხელთა შენთა შინაარს მკვიდრობაი ჩემი. მიხსენ მე ხელთაგან მტერთა ჩემთა ისა და მდევართა ჩემთა ისა. გამოაჩინე პირი შენი მონისა ზედა და მაცხონე მე წყალობითა შენითა. უფალო, ნუმცხვენებინ მე, რამე თუ ქხადოდე შენ, რცხვენოდენ უღმრთოთა და შთახდენ იგინი ჯოჯოხეთათ. უტყუ იქმნენ ბაგენი მზაკვარნი, რომელნი იტყვიან მართლისა მის ზედა უშულოებასა ამპარტავნებითა და შეურაცხებითა. ვითარ მრავალარს წყალობაი სიტკბოებისა შენისაი. უფალო, რომელ დაუმარხე მოშიშთა შენთა, ჰყავ შენ იგი მოსავთა შენთათვის წინაშე ძეთა გასთასა. დაჰფარნე იგინი საფარველსა პირისა შენისასა აღძვრისაგან კაცთა ისა. დაიცვნე იგინი კარავსა შენ სახდომისაგან ენათა ისა. კურთხეულარს უფალი, რამე თუ საკვირველ ყო წყალობაი მისი ზედა ქალაქსა მტკიცესა. ხოლო მე ვთქუ განკვირვებასა ჩემსა. განმეგდებულ ვარ მე პირისაგან თვალთა შენთა ისა. ამისთვის შეგესმა ხმაი ლოცვისა ჩემისაი. რაჟამს ვღაღადებდი მე შენდამი. შეიყვარეთ უფალი ყოველთა ღირსთა მისთა, რამე თუ ჭეშმარიტებასა ეძიებს უფალი და მიაგოს მათ, რომელნი მეტად ყოფენ ამპარტავნებასა. მხნე იყავ და განძლიერდინ გული თქვენი, ყოველნი, რომელნი ესავთ უფალსა. იდება შენ და ფსალმუნი 21. ფსალმუნი დავითისი. ნეტარ არიან რომელთა მიეტევნეს უშულოებანი და რომელთა დაიფარნეს ცოდვანი. ნეტარ არს კაცი, რომელსა არა შეურაცხოს უფალმან ცოდვაი. არც არს პირსა მისსა საკვაი. რამე თუ დავდუმენ მე, განკფთეს ყოველნი ძვალნი ჩემნი ღაღადებითა ჩემითა მარადღე.
რამე თუ დღე და ღამე დამიმძიმდა ჩემზე და ხელი შენი. მივიქეც მე გლახაკობად, რამე თუ განმესხა მე ეკალი. ცოდვაი ჩემი გაუწყე შენ და უჟულოებაი ჩემი არა დავფარე შენგან. თქუ, აღუარო ბრალი ჩემი უფალსა და შენ მომიტევე მე უღმრთოებაი, გულისა ჩემისაი. ამისთვის ილოცვიდე შენ და მი ყოველი წმინდაი ჟამსა შეწყნარებისასა, ხოლო რღვნაი წყალთა მრავალთაი მას არა მიეახლოს. შენ ხარ შესაბედრებელი ჩემი ჭირისაგან, რომელი გარემო მადგეს მე. სიხარულო ჩემო, მიხსენ მე მათგან, რომელთა გარემო უცავ მე. გონიერ ყო შენ და გულისხმაგიყო შენ გზას ამას, რომელსაც ახვიდოდი. ვიგნე შენ ზედა თვალნი ჩემნი, ნუ იყოფი თვითარცა ცხენი და ჯორი, რომელთა თანა არა არს გულისხმა. ჭიმითა და აღვირითა უქცინე ღაწვნი მათნი, რომელნი შენ არა მიგიახლნეს. მრავალ გვემა არიან ცოდვილთათვის, ხოლო რომელნი ესვენ უფალსა, წყალობაი გარემო ადგეს მათ. იხარებდით უფლისა მიმართ და იშვებდით მართალნო და იქადოდეთ ყოველნი წრფელნი გულითა. იდება შენ და უფალო, იდება შენ და იდება Oh.
Amen.